შვეიცარიამ ქართული დიპლომატიური და სამსახურებრივი პასპორტების მფლობელებისთვის უვიზო მიმოსვლა შეაჩერა. გადაწყვეტილება ხვალიდან ამოქმედება და ძალაში 12 თვის განმავლობაში დარჩება. ფედერალური საბჭოს განმარტებით ქმედება შენგენის კანონმდებლობას ეფუძნება. განცხადებაში აღნიშნულია, რომ ეს რიგით მოქალაქეებს არ ეხება. მოლდოვის ყოფილი პრორუსი პრეზიდენტი იგორ დოდონი თბილისშია. ის ქვეყანაში საქართველო-მოლდოვის სამეგობრო ჯგუფის სამუშაო ვიზიტის ფარგლებში ჩამოვიდა, რომელიც ქართული მხარის ინიციატივით ტარდება. მანამდე მოლდოველმა პოლიტიკურმა ანალიტიკოსმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ საქართველოში ვიზიტს მართავს მოლდოვის საპარლამენტო დელეგაცია, რომლებიც პრორუსი სოციალისტებისგან და რუსი კონსერვატორებისგან შედგება. თბილისში 23 წლის ბიჭი ნაქირავებინაში გარდაცვლილი იპოვეს. მთავარი ამბები კახეთიდან წერს, რომ ლევან ღვინიაშვილი სიღნაღის მუნიციპალიტეტის მკვიდრი იყო, ბოლო წლებში კი თბილისში ცხოვრობდა და მუშაობდა. მისი ცხედარი დილით ბინის დიასახისმა საწოლში იპოვა. ეროვნული და საერთო სამაგისტრო გამოცდებისთვის რეგისტრაცია 6 აპრილს დაიწყება. აბიტურიენტებს და მაგისტრანტობის კანდიდატებს რეგისტრაციის გავლა ელექტრონულად ცენტრის ვებგვერდზე 10 საათიდან შეეძლებათ. ბაზა 11 მაისს 18 საათზე დაიხურება. NASA-ს მისია არტემის 2 მთვარისკენ გაფრინდა. კაცობრიობა დედამიწის ბუნებრივ თანამგზავრზე ბრუნდება. 4 ასტრონავტი სპეციალური კაფსულით 10 დღიანი მისიის ფარგლებში მთვარეს წრეს დაარტყა. შემდეგ კი დედამიწაზე წყნარ ოკეანეში დაშვებით დაბრუნდება. მიზანი მთვარეზე პირველი კოსმოსური სადგურის მშენებლობაა.